ეპიზოდებში ზუგდიდის მეხუთე საარჩევნო უბანში არის ხმაური და დაპირისპირება და ხმაური საარჩევნო უბანზე და შემდგომ ხმის მიცემის პროცედურის შეჩერება გამოიწვია ადგილზე მოსულმა ადამიანმა, რომელიც დამკვირვებლის თქმით მეორედ ცდილობდა ერთი და იგივე პირადობით ხმის მიცემად, რაზეც საჩივარი დაწერა ევროპული საქართველოს დამკვირვებელმა, რაც არ მიიღო უბნის თავმჯდომარემ და ამას მოჰყვა დაპირისპირება ადგილზე გამოიძახეს პოლიცია. უფრო მეტი დეტალი და ინფორმაცია ამ შესახებ იცის ასევე უბანზე მყოფმა პირმა პლატფორმა 20-20-დან და მე შევეკითხები ახლა პირდაპირ ეთერში, რა ხდება, რატომ იმყოფება უბანზე პოლიცია და რას მოჰყვა ეს დაპირისპირება, არის თუ არა გაყალბების მცდელობები? ჩვენ მივიღეთ ინფორმაცია მობილურ ჯგუფით, რომ დაძაბულობა იყო მეხუთე საუბნოს არჩევნო უბანზე. ადგილზე, როგორც ამ კონფლიქტის მონაწილეები გამოვკითხეთ, ევროპული საქართველოს წარმომადგენელმა თქვა, რომ მან აღმოაჩინა ხმისი პირადობით ხმის მიცემის მცდელობა და აღკვეთა ეს ყველაფერი. ამავდროულად მან მოგვახსენა, რომ მას რამოდენიმე წუთით ადრე უპირებდნენ უბნიდან გაძევებას, მაგრამ ამის შესაძლებლობა საოლქო საარჩევნო კომისიამ არ მისცა საუბნო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეს. დიდი მადლობა, თქვენ უსმენით 20-20-ის დამკვირვებელს უბანზე, რომელიც ესწრებოდა პროცესს მეხუთე საარჩევნო უბანზე და აცხადებს, რომ ნამდვილად ჰქონდა მცდელობა გაყალბებას ერთი პირადობით და რამდენიმე ადამიანი მოვიდა დღის განმავლობაში ამ უბანზე მსგავსი სურვილით, თუმცა უბნის თავმჯდომარემ ეს პოზიციები არ გაიზიარა და შეეცადა, რომ გაეძევებინა ევროპული საქართველოს დამკვირვებელი უბნიდან. რაც შეეხება თვითონ უბნის თავმჯდომარეს, ის აცხადებს, რომ ადგილზე ოპოზიციური პოლიტიკური პარტიის დამკვირვებლები აწყობენ პროვოკაციას. ეს სწორედ დააფიქსირა მან პირდაპირ ეთერში ჟურნალისტებთან და ასევე ჩვენ არ მოგვეცა უბანზე მუშაობის საშუალება და კონკრეტული დეტალების დაზუსტება. პოლიციამ ჟურნალისტებს უბანი დაატოვებინა და ახლა ჩვენ გარე პერიმეტრზე გვიწევს მუშაობა. თქვენ შეგიძლიათ მოусმინოთ პირდაპირ ეთერში იმ ადამიანების კომენტარები, რომლებიც უშუალოდ იყვნენ ჩართული ადგილზე სიტყვიერ დაპირისპირებაში. მეხუთე საარჩევნო უბანზე უსაფრთხოების მიზნით, როგორც თქვენ ხედავთ კადრებში, კლავრჩება პოლიცია და ინციდენტის და დაპირისპირების შემდგომ, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, უბანზე განახლდა ხმის მიცემა.